მოგესალმებით, ეს აგროსიახლეებია და როგორც ყოველთვის მე ჟურნალისტი ბელა გელაშვილი აგროსიახლეების გუნდთან ერთად გიყვებით ყველაფერს, რაც აგროწარმოებას, აგროგარემოს, ეკოლოგიას, ზოგადად სოფლების და რეგიონების ცხოვრებას ეხება. თქვენ უკვე კარგად იცით, რომ ამ გადაცემაში ვსაუბრობთ აგრარულ ტენდენციებზეც და ზოგადად სოციალურ-ეკონომიკურ საკითხებზეც, რაც ჯამში რეგიონების განვითარების წინაპირობაა. დღევანდელ გადაცემაში ნახავთ. Შვიდობა და ტურიზმი. გზავნილი მსოფლიო ტურიზმის წლევანდელი ღონისძიებიდან, რომელსაც თბილისმა უმა სპინძლა და 50-მდე ქვეყნის 200-ზე მეტი დელეგატი სტუმრობდა. Რას ნიშნავს მშვიდობა ტურიზმში? განვითარების რა დონეზეა სოფლის და აგროტურიზმი საქართველოში? გამოწვევები, რომელიც კლიმატის ცვლილებას ტურიზმში შემოაქვს. Შვიდობა და ტურიზმი. Ეს იყო მსოფლიო ტურიზმის დღის წლევანდელი გზავნილი. Მსოფლიო ტურიზმის დღე, რომელიც 27 სექტემბერს 56 წელია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში აღინიშნება, საქართველოში წელს პირველად ჩატარდა. ჩვენი დედაქალაქი მასპინძლობდა 50-ზე მეტი ქვეყნის 200-ზე მეტ დელეგატს. შვიდობის როლზე კი ტურიზმში გაიმართა პანელური დისკუსია. Სალაპარაკოც ბევრია, რა თქმა უნდა. დღეს ბევრი ცხელი წერტილი გვაქვს პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით. Ცხელი ტემპერატურულადაც გლობალურ დათმობას გულისხმობ და ცხელი ომის კონტექსტშიც. Პანდემიამ სამოგზაურო კულტურა და ტურისტული ქცევა მთლიანად შეცვალა. Როგორც ღონისძიებაზე აღინიშნა, გაიზარდა ინტერესი ბუნებრივ ენდემურ გარემოში მოგზაურობა დასვენებაზე. ტურისტებმა მაღალი კლასის სასტუმროებიდან ნელ-ნელა საოჯახო სასტუმროებში გადმოინაცვლეს. Თავგადასავალი მათი ძირითადი ინტერესი გახდა და რაც შეეხება ქართული ტურიზმის მთავარ ხიბლს, ღონისძიებაზე ხაზი გაესვა, რომ ქართული ტურიზმის წამყვანი და მამოძრავებელი ძალა არის სტუმარ მასპინძლობა, არა მხოლოდ როგორც სერვისი, არამედ როგორც ურთიერთობა. მნიშვნელოვანია ისიც, რომ ტურისტულად ჩვენი ქვეყანა 4-სეზონიანია, რისი ფუფუნებაც ბევრ ქვეყანას არ აქვს. Სტუმრად ჩამოსულ უცხოელ ინვესტორებს ქვეყნის ტურისტული პოტენციალის გარდა გააცნეს საინვესტიციო გარემო და შესაძლებლობები. ღონისძიების მაღალ დონეზე მასპინძლობისთვის სტუმრებმა საქართველოს საქმიანი ტურიზმის რუკაზე სასრულ და კონკურენტულ ქვეყანადაც მოინიშნეს. Დღეს ჩვენი პლანი ომებსა და საფრთხეებშია გახვეული. მსოფლიო მოსახლეობიდან ყოველი მეოთხე კონფლიქტურ ზონაში ცხოვრობს. Ჩვენ დაუყოვნებლივ ერთად უნდა დავდგეთ მშვიდობისთვის. Გლობალური ტურიზმის ოჯახი საკმაოდ მრავალფეროვანია, მაგრამ რაც ყველას გვაერთიანებს, ჩვენი ჰუმანურობა. ჩვენი სექტორი ყველაზე ჰუმანურია. Თითოეული მოგზაურობა დაკავშირებულია ტურიზმთან, რომელიც აერთიანებს მსოფლიოს და ახლოებს ტურიზმს. Როგორც მოისმინეთ, მსოფლიო ტურისტული საზოგადოების წლევანდელი განაცხადი მშვიდობაზე, მშვიდობის საჭიროებაზე გადის. Რაც გასაგებიცაა, ადამიანი დასვენებისთვის, მოგზაურობისთვის მხოლოდ მშვიდობიან ვითარებაში თუ მოიცვის. Მაგრამ მშვიდობა მხოლოდ უომობა არ არის. Მშვიდობა არის უპირველესად ომისგან, თუმცა ამავდროულად კლიმატური ექსცესებისგან, სტიქიური უბედურებებისგან დაცლილი და დაზღვეული გარემო. Სადაც ადამიანი თავს უსაფრთხოდ იგრძნობს. Ეს კი თანამედროვე სამყაროში კლიმატური ცვლილებებიდან გამომდინარე დეფიციტური გახდა. დატბორილია ევროპის ბევრი ქვეყანა, მსხვერპლის გარეშე არჩაულია წყალდიდობებს, ქარიშხლებს და ტყის ხანძრებს. Გლობალურმა დათბობამ და ექსტრემალურმა სიცხეებმა ახალი ტურისტული მიმართულებებიც კი გააჩინა. წლევანდელ ზაფხულზე სითბურმა ტალღებმა აიძულა ტურისტები ჩრდილოეთ ევროპასა და ალასკაში დაეგეგმათ გრილი მოგზაურობები. Ეკოლოგიური კატასტროფის ტურიზმზე გავლენის ტრაგიკული გამოცდილება საქართველოსაც აქვს. Ბოლო ასეთი შემთხვევა შოვში გვქონდა. Ამიტომ რამდენად მშვიდობიანია ტურიზმი ამ კონტექსტში, ამაზე ბევრი კითხვის ნიშანი რჩება. Ხო და ამიტომაც სპეციალისტებთან ერთად შევეცადეთ, მოგვიკვლია, როგორ აისახა კლიმატის ცვლილება სოფლის ტურიზმზე, აგროტურიზმსა და ზოგადად ტურიზმზე. დავინტერესდით იმითაც, ზოგადად რა განვითარების დონეზეა ტურიზმი სოფლად და რა გამოწვევები აქვთ აგროტურისტულ ბიზნეს ოპერატორებს დღეს საქართველოში. Მოდით უპირველესად ვთქვათ, რა განსხვავებაა სოფლისა და აგროტურიზმს შორის. Აგროტურიზმი ფერმერულ მეურნეობაზე დაფუძნებული ტურისტული სერვისია, ანუ აქ წამყვანია აგროწარმოება და დამატებითია ტურიზმი. Სოფლის ტურიზმში კი პირიქით ტურისტული სერვისია წამყვანი და სულაც არ მოეთხოვება მას წარმოების ადგილზევე ქონა. საქართველოს აგროტურიზმის რეგიონული ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი უკეთ აგვიხსნის. აგროტურიზმი არის ფაქტიურად ფერმერულ მეურნეობაზე დაფუძნებული ტურისტული მომსახურების შეთავაზება.
Anu acum tavarit am cuaniaris permerul imi une putea să suplosăm un produs de spiroleț armoeba. Da, dăm chmare componente iar ist turismi. Tumtă soplist turismi și am trebuit să iei le băsăr tot aricos permerul imi une ba arcondes adamians. Să suplosăm un nou armoeba și le băsăr tbilisi danan calacabitan asulia adamian. Iar omul mai soplosi ida sahli. Da, kirave psahsan, tavazdub, sragața coebas. Es arari agroturistului obiecti, es arari soplisturismi, tumca ratkma, unde es hals uțcops agroturismi, zgamitare peste adgilobrivi producti, zarmoebas, pentru că manșeleba mezobli zganșei dinos, ca tam e coerț, hitur, agața, magram es mai tsotasuari, vidre agroturism. Anon procti gatvalit în ebuliat slulebe biromel tamiha duitat, turistul i sakmeno bizgan mahor celebel subiect, istui se economicur sakmeno bata reestr și registrația saval de bulogahta. Acum o iazre barogurt să tur operatorebi se ghidebia, a se ve magali riskis șemțoli turistului sakmenobebi. Turismis ertian canon și integrirebulia soplis da agroturismis ma regulirebeli normebiț. Canonii rodesat sragat mimartulebas a regulirebsi supro strafat fitardeba, hoi cu standardan mimarteba și eșeleba igos, igive subsidirebastan mimarteba și șegalati da ase șemdeg. Chiar pe măsura asociației, cele vizgând mă lobește, am mimat lupt, cele neacturate au avut chartole. Principiul este chiar și avem ușurat is agroturismis, canon proiecte romelți arăt gine parlament, slogot care năgnișnete și cerda, tumtă gărtianda ert tid turismis canonși. Chiar tăvii din urmă avem, cele cei naam de gimi tăru tuli ditrom agroturismis, can scăpă bolini și au câvi avut rezogadat turismis canonis regulire baz, tumtă nișnolovania istrom mai bolo versiune romelți cehla cât mă cuixam. Absolutul de catalizat în ebulie, ăla este ce ne-i ceva, dar trebuie boli și gava te vidan, i gives standard, este natal și romelit agroturism, mis canuitare, ba și eu îți hops hals. Imediat uit obe trom, am țelit ați mohteba, ucă din strula ta inițiere, ba da mireba, canonis, rați aseve donor organizație, psa ce eu îți hops hals rom, uprost orat mohtin, un investire, ba agroturism, mis canuitare, biscutrit, aseve sahm țipos, upro natal natal scauhtis, ramdeni turistului obiecti, arsebobs agroturistul obiecti, arsebobs regionul, și dar umete s-a zilat, amis agriculturi, nu, ba principiul și arhteba, ho, îmi trebuie să le ojahul meu neobebida, și s-a bamisat uproc argier, odesat ucue, și guzlia ruca de David, anot, xamculevi gava, că tot ce în platforma ce ucumenit agrogate world, disadat, sakartolo somheti, azerbaidjani, guac agroturistul obiecte, viscut hitat anilirom, upromiculeva de gahtes, turististuis, is concretului locația. Amit o picroprom, canonit, helșeut, ops, am Rolul atunci de სახელმწიფოს მხარდაჭერა და კერძო სექტორი ძალიან აქტიურად არის ჩართული, როდესაც დიდი ბიზნესები სოციალური კორპორაციული პასუხისგებლობის ფარგლებში მცირე ბიზნესებს ეხმარებიან და თქვათ თავიანთი სტუმრები იგივე აგროტურისტულ ობიექტებზე მიყავთ. Სოფლისა და აგროტურიზმი საქართველოსთვის არ ახალია, თუმცა კანონით ახლა ის ბევრად ფორმალურ სახეს იღებს. Განიმარტა რა არის აგროტურიზმი. Tu s-a ertașorit sau practic ați șauhedat. Gatvali este nebulia sa, gada sa ha doșe gavate bi agroturistului obiecte bistuis. Magalitate Italia și am guarma mitgomam, mitove buli permeruli meurne obe bigamu ați țăla. Am etapze, teba turismis canonis culileba, sadat zalian miharieroh, teba agroturismis ganmartebis șesua. Anu, canonii ganmartav, agroturistului obiect, Rați mas nici noastră și să pamisat să hămți posmier, mohteba agroturistului obiect ebis, dar registrireba concretului criteriu ebis mihedvit. Es să șoale pas mohtem să upro ca guex nas heli, imistuis rom mohtes mati concretului ai mizan mimartului dahmareba, da zalian didi imedimax să hămți posmierat și mușav deba, amahali sebeli, programe bi, icneba esat armoi sa cartuelo tu, sua sa gada sa hado și sa gava tebi. Imtoro ai mogas sunt Italia și magalitate dar gigan mitarda, concretului sa gada sa hado și gava tebis alobit. Ramat საშუალება მისცა, რომ ეს მიტოვებული ფერმერული მეურნეობები, რომლებიც დაცარიელებული იყო, უკან დაბრუნებული იყო პატრონს, ახალგაზრდები ბრუნდებიან, იქ კონკრეტულ სხვადასხვა სერვისებს ანვითარებენ და ეს დარგი საკმაოდ განვითარებულია. Რა თქმა უნდა, მათაც აქვთ გამოწვევები, ისევე როგორც ჩვენ, ეს არის მუშახელის ნაკლებობა, კვალიფიციური მუშახელი და
ასე შემდეგ, მაგრამ ეს სფერო საკმაოდ წინწასულია. Კონკრეტულად იქ რო ვიკითხეთ იტალიაში, რა საკათახასახადო შეღავათები ქონდნენ, მათ გვითხრეს, რომ აი ფერმერული მეურნეობა კონკრეტული რაღაცა ტიპის ბეგარათი იბეგრება, კონკრეტულად ვერ გეტყვით ეხლა ეს 12%-ია თუ 10 ზუსტად არ ვიცი. Მაგრამ სარესტორნო მომსახურება და სასტუმრო მომსახურება სულ სხვა საკათახასახადო რეჟიმი აქვს შესაბამისად. Თუმცა თუ ეს არის აგროტურისტული ობიექტები, იგივე ტიპის მომსახურებას იქნება ეს განთავსება თუ კვების ობიექტის დამატება, იგივე საკათახასახადო რეჟიმით იბეგრება, რაც ფერმერი და არა როგორც დავშვათ სასტუმრო მეწარმე თუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის, იმიტომ რომ სტიმულს აძლევს რომ დააბალანსოს სასოფლო სამეურნეო პროდუქტიდან მიღებული შემოსავალი ზოგ პერიოდში ის მაღალია, ზოგ პერიოდში დაბალი, იმიტომ რომ გარემო პირობებზეა დამოკიდებული, თუმცა ტურიზმიდან შემოსული შემოსავლები მათ საშუალებას აძლევს რომ დააბალანსონ მათი ეს მოგება ზარალის სამბავი და დავშვათ იმედგაცრუება არ გამოიწვევს, იმიტომ რომ არის ზოგი ფერმერი, რომელიც ამბობს, რომ ერთ წელს მოგება მაგ, მეორე წელს ზარალი და ვიღალე, მოდი დავანებებ მან. ეს ტურიზმი მათთვის დამატებით სამუშაო ძალას ქმნის, დამატებით შემოსავალს ქმნის, რომელიც სტიმულს აძლევს, რომ ისინი დარჩნენ ადგილზე და განაგრძონ სოფლის მეურნეობაში მუშაობა. Agro და სოფლის ტურიზმი ნიშური მიმართულებაა. Იმ პირობებში, როცა მას ტურიზმისგან თავის დაცვას დღეს თითქმის ყველა ქვეყანა სხვადასხვა ზომების გატარებით ცდილობს, ზოგი გადასახადს აწესებს, ზოგი საათობრივ შეზღუდვებს აწესებს, ზოგი ხმაურს კრძალავს, ზოგი სასმელს და სხვა საშუალებებს, აგრო და სასოფლო ტურიზმი კიდევ უფრო მოთხოვნადი ხდება. Მისი დამატებითი სიკეთე ისიცაა, რომ ტურიზმი ხშირად ადგილობრივი წარმოების ზრდის სტიმული ხდება. Აგროტურიზმი ხდება მსოფლიოში ყველაზე ტრენდორი და მიმზიდველი. ჩვენ ქვეყანას გააჩნია მართლა უნიკალური შესაძლებლობა, იმიტომ რომ ვიცით, რომ გვაქვს 10 რეგიონი, გვაქვს 10-ვე რეგიონში დამახასიათებელი გასტრონომია, ღვინო, ფოლკლორი და ასე შემდეგ. Და სტატისტიკაც აჩვენებს იმას, რომ მოსახლეობის, მსოფლიო მოსახლეობის 1/6 უფრო აქტიურად არის ჩართული აგროტურიზმით, ტურიზმში, ვიდრე თქვათ ისინი დიდ ქალაქებში იწყებენ გადაადგილებას. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რეგიონის ჭრილში ძალიან მნიშვნელოვანი არის აგროტურიზმის განვითარება, არამხოლოდ უცხოელების, არამედ ჩვენთვის ადგილობრივი მოქალაქეებისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ახლა აღმოაჩინა თურმე რამდენი უნიკალური ადგილი გვქონია და პანდემიამ ამას ძალიან შეუწყო ხელი და სოფლის მეურნეობის განვითარება და ნებისმიერი მიმართულების განვითარება, მათ შორის სერვისების, პირდაპირ პროპორციულად უკავშირდება აგროტურიზმის განვითარებას. იმიტომ თუ აგროტურიზმი ვითარდება, იქ სოფლის მეურნეობის პროდუქტიც ვითარდება და იქ სერვისებიც ვითარდება და უფრო დივერსიფიცირება ხდება, უფრო მეტი სამუშაო ადგილი იქმნება და უფრო მიმზიდველი ხდება, ნებისმიერი ადგილობრივი იქნება ეს საერთაშორისო ტურისტისთვის ის კონკრეტული რეგიონი. Ადგილობრივი წარმოების ზრდა არა მხოლოდ ტურიზმის განვითარების წინაპირობაა, არამედ სასურსათო უსაფრთხოების მთავარი გარანტიც და კიდევ. Ადგილობრივი ეკოლოგიურად სუფთა წარმოება პირდაპირ კავშირშია ჩვენსავე ჯანმრთელობასთან. ექსპორტის შემთხვევაში კი დამატებითი ბენეფიტია მაღალი შემოსავალიც. Ჩვენი პოზიცია არის ის, რომ ბიომიმართულება და ორგანული წარმოება არის ის ნიშა, რომელიც ჩვენ ქვეყანას გააჩნია. Არ არის ათვისებული მოხმარება იზრდება, გადამხდელ უნარიანობა შეიძლება ჩვენ ქვეყანაში ჩემდა სამწუხაროდ ისეთი მაღალი არ იყოს, მაგრამ ტურიზმის ნაწილში და ექსპორტის კუთხით ეს ძალიან მოთხოვნადია და შესაძლებელია, რომ ბიომეურნეობები უფრო საექსპორტო პოტენციალის მატარებლები იყვნენ, ვიდრე შეიძლება ეს ადგილობრივ, ვთქვათ, აქ დაიმკვიდრონ ამ კუთხით თავი. თუმცა კრიტიკულად მნიშვნელოვანია ხარისხზე ორიენტირებული ფერმერული მეურნეობების განვითარება, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ სტატისტიკას, ვხედავთ, როგორ გაახალგაზრდა სიმსივნე და ეს პირდაპირ პროპორციულად ეხება სოფლის მეურნეობის პროდუქტებს და იმ არასწორ აგრო ვთქვათ პროცედურებს, რომელსაც რიგ შემთხვევაში არაკეთილსინდისიერი ფერმერები ეწევიან. Ამიტომ ის, რომ აგროტურიზმს განავითარებს, რა თქმა უნდა განავითარებს, მეორეს ხრივეს განავითარებს ჩვენ საექსპორტო პოტენციას და ამავდროულად ხარისხზე ორიენტირებას. ჩვენ მაგალითად ფერმერთა ასოციაციაში გეოგაპის სტანდარტიც კი შევიმუშავეთ იმისთვის, რომ ადგილობრივ წარმოებას შეუწყოთ ხელი, ხარისხიანი პროდუქტივა წარმოებინოთ ფერმერებს და შემდგომ უკვე საექსპორტო ბაზარზე ვაზრუნოთ და ეს ვთქვათ დავეხმაროთ, მაგრამ ამავდროულად მუშაობს ელკანა, რომ
რომელიც ძალიან ეხმარება ფერმერებს ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტის წარმოებაში. ეს არის ქვეყნის პოტენცია და მე ვფიქრობ, რომ ეს პოტენცია სრულად უნდა იქნას ათვისებული. Ისევე როგორც ზოგადი ტურიზმი, სოფლის და აგროტურიზმიც უკვე დიდი ხანია ერთი ქვეყნის საზღვრებს გასცდა. Მეზობელი ქვეყნები ცდილობენ რეგიონული აგროტურისტული პაკეტების შექმნას. Ამის მცდელობა აქვს საქართველოსაც. Დონორების დახმარებით, სწორედ ამ მიზნით ჩვენს ქვეყანაში შეიქმნა აგროტურიზმის რეგიონული ასოციაცია, რომლის მიზანი სფეროს პოპულარიზაცია და ადვოკატირება. Მიმდინარეობს მუშაობა სამხრეთ კავკასიაში სამოგზაურო რუკის ჩამოყალიბებაზე, ანუ იმაზე, რომ სამხრეთ კავკასია მოინიშნოს სამოგზაურო რუკაზე, როგორც ერთ-ერთი საინტერესო და აგროტურისტული ობიექტი. Როგორც ასოციაციის დირექტორი გვეუბნება, სამეზობლოსთან შედარებით საქართველოში აგროტურიზმი ბევრად წინ წასულია. Სხვადასხვა დონორების მიერ იქნება ეს USAID თუ შვედეთის საერთაშორისო განვითარების აგენტო, განახორციელეთ პატარა-პატარა პროექტები, რომლებიც მოიცავდა ამ სამ ქვეყანას. Და ეს პროექტები ძირითადად იყო უნარების და შესაძლებლობების გაძლიერებაზე, ანუ ტრენინგების შეთავაზება. Ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში მაგალითად შეიქმნა Mastercard-თან თანამშრომლობით ციფრული პლატფორმა, რომელიც თავაზობს მხოლოდ და მხოლოდ აგროტურისტული ობიექტების დაჯავშნის პლატფორმა და მასზე გათავსებულები არიან როგორც ქართული, სომხური და აზერბაიჯანული ობიექტები. Განსაკუთრებით აი ამერიკიდან, დუბაიდან, შორიდან მომავალი ტურისტები ცდილობენ, რომ მიაბან რამდენიმე ქვეყნებს, იმიტომ რომ საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი, იცით რომ პატარა ქვეყნები ვართ და ამათი მოვლა საკმაოდ ისეთი მცირე დროში შესაძლებელია. ეს მთავარი დამოკიდებული არის ტუროპერატორების მიერ ასეთი ტურების შექმნაზე. Იმიტომ რომ მათ აინტერესებს მოინახულონ საქართველოს, აზერბაიჯანის, სომხეთის, დააგემნონ ქართული სამზარეულო, აზერბაიჯანული, სომხური კონიაკი თუ ასე შემდეგ და ეს საინტერესოა, თუმცა ამ სფეროშიც არის საკმაოდ მნიშვნელოვანი სამუშაოები გასაწევი. Ამ ეტაპზე ახლა მე როგორც გითხარით, რომ ეს პლატფორმა რაც შეიქმნა, ეს ძალიან პატარა ნაბიჯია, მოგეხსენებათ, მაგრამ ეს არის ერთი ნაბიჯი იმისთვის, რომ პოპულარიზაცია გავაკეთოთ ამ სამივე ქვეყნის და შევთავაზოთ სამხრეთ კავკასია, როგორც აგროტურისტული ობიექტი, თუმცა ბევრი სამუშაო ამისთვის გასაწევი ჯერ. Მინდა გითხრათ, რომ ეს აგროტურიზმის განვითარების კუთხით საქართველო მნიშვნელოვნად წინ არის, თუნდაც სომხეთსა და აზერბაიჯანში. Საქართველოში არის ძალიან ბევრი ობიექტი უკვე, რომელიც შეიძლება ჩაითვალოს აგროტურისტულ ობიექტად. Სომხეთში მეტნაკლებად განვითარებულია. აზერბაიჯანთან დაკავშირებით წავატყვით ცოტა პრობლემებს, იმიტომ რომ იქ აგროტურიზმი არ არის იმდენად, აი სოფლის ტურიზმი უფრო კი. Სოფლის ტურიზმი, მაგრამ არა აგრო. Შესაბამისად ეს სფერო იქ ძალიან ახალია, თუმცა როგორც მოგეხსენებათ, ხა ჩვენც ახლა ვიწყებთ საკანონმდებლო დონეზე მუშაობას, დონორების დაფინანსება ეხლა. Ანუ ფიქრობ, რომ ეს განვითარდება, თუმცა საქართველო გაცილებით წინ არის ამ ორ ქვეყანასთან შედარებით. Ну, როცა აგროტურიზმზე ვსაუბრობთ, არაფერი ფერმერის გარეშე აქ არ გამოვა, ამიტომ როგორ ხედავს ამ სფეროს რეგიონულ კონტექსტში ფერმერთა გაერთიანება და მეთანხმებით საინტერესოა, ამიტომ მოვუსმინოთ ნინო ზამბახიძეს, ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარეს. Ზოგადად მთელი მსოფლიო გადასულია რეგიონზე ზრუნვას. Ეს აღარ არის უკვე ცალკეულად მოაზრებული, თქვა საქართველო, ცალკეულად სომხეთი, აზერბაიჯანი, ასე შემდეგ. Ეს კონკრეტული დადგა სასურსათო უსაფრთხოებიდან გამომდინარე ძმათ შორის, იმიტომ რომ სასურსათო უსაფრთხოება უკვე რეგიონულ წრილში არის განსახილველი და განსაკუთრებით ეს რეგიონული კონტექსტი გააძლიერა უკრაინაში რუსეთის ესეთმა მძიმემ და არასწორმა ინტერვენციამ, რომელსაც ასევე საქართველო არის ნაწილი, ხო? წლების განმავლობაში ჩვენთან ხდებოდა და ხდება და ახლა უკრაინაში არის ასეთი მძიმე მდგომარეობა. ამიტომ ეს კონტექსტი, რომ ტურისტი ჩამოვიდეს, უკვე მიმზიდველი არის მისთვის რეგიონულ ჭრილში ტურიზმი და არა მხოლოდ საქართველოში და შეიძლება ძალიან მარტივად სომხეთში და აზერბაიჯანში წავიდეს და სწორედ ეს ვებგვერდი ეხმარება იმაში, რომ ნახოს მთლიანი გზარისი გავლა უწევს, რა არის ერთმანეთთან ახლოს და რა არის სანახავი. Უფრო მარტივად
ეძლევს მას ქვეყანაში ჩამოსვლა, შეიძლება ბევრი უცხოელი მხოლოდ აზერბაიჯანში მიდიოდეს და საქართველოში არ მოდიოდეს, მაგრამ აი ეს იყო სწორედ მიმზიდველობის ცენტრი, რომ ნახო რამდენად მარტივად შესაძლებელია იგივე საქართველოში აგროტურისტული მიმართულებების ნახვა. ეს არის მხოლოდ დასაწყისი, ჩვენ ზოგადად ვაპირებთ, რომ საერთაშორისო არენაზე გავიდეთ, ახლა მოლდავას დავიმატებთ, შემდგომ უკვე ბოსნია-ჰერცეგოვინას, ხორვატიას, ანუ იდეაში პოსტსაბჭოთა სივრცეს ნელ-ნელა ავითვისებ და მერე უკვე ევროპულ ბაზარზე შევალთ. ქვეყანაში სასოფლო ინფრასტრუქტურა ჯერ კიდევ გაუმართავია. ყველა რეგიონში ჯერ კიდევ არ არის წყალი, გაზი, ელექტროენერგიაც კი. შესაბამისად, ნაკლებად რეალურია ხარისხიანი სასოფლო ტურიზმის მასშტაბური განვითარება. Am საბაზისო პრობლემების მოგვარება კი სახელმწიფოს ვალდებულებაა. აგროტურიზმში რეგიონებს შორის წამყვანი დღეს ჩვენთან კახეთია. შვედეთის საერთაშორისო განვითარების აგენტოს მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში ჩვენ ჩავატარეთ გამოკითხვა. ჩავატარეთ გამოკითხვა როგორც ტურისტების, ასევე აგროტურისტული ობიექტების. Და გამოიკვეთა აი მათი მხრიდან აგროტურისტული ობიექტებისგან პირველი რაც მათ აღნიშნეს, ეს არის ინფრასტრუქტურული პრობლემები, ეს არის გზა, წყალი, დენი, რაც მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება და ამ პრობლემას თემის დონეზე და სოფლის დონეზე თვითონ ისინი ვერ გამკლავდებიან, ეს უფრო მასშტაბური პროექტები და სახელმწიფომ უნდა მიაქციოს ყურადღება. იმიტომ რომ თუ არა გახშენ სუფთა წყალი, სასმელი წყალი, რაც პრობლემებს შეუქმნის და უშავს ტურისტებს, უკვე პრობლემაა და ამის განვითარებაზე საუბარი რთულია. თუმცა მინდა გითხრათ, რომ მაგალითად თვითონ რეგიონები რო შევადარეთ აგროტურიზმისგან, პირველი წამყვანი რა თქმა უნდა არის კახეთი. Ღვინის ტურიზმი, იმიტომ რომ სახელმწიფომ დიდი რესურსი ჩარდო ამ დარგის პოპულარიზაციაში და რეკლამირებაში, თან განვითარებული დარგია ჩვენთან როგორც მოგეხსენებათ და რა თქმა უნდა პირველი აგროტურისტული ობიექტების განვითარება და აგროტურიზმი წავიდა კახეთის მიმართულებით, თუმცა სხვა რეგიონებიც არ ჩამორჩებიან ნელ-ნელა ისინი ვითარდებიან და მნიშვნელოვანია რომ აი ამ კუთხით სახელმწიფომ სერიოზული დაფინანსება და რესურსი ჩადოს ინფრასტრუქტურის განვითარებაში. ინფრასტრუქტურული პრობლემების გარდა აგროტურისტული ობიექტების სრულფასოვანი ოპერირებისთვის გამოწვევაა სამუშაო ძალა, კვალიფიციური მუშახელი და უცხოელ სტუმრებთან ენობრივი ბარიერიც. პრობლემაა სასტარტო კაპიტალიც. Როგორც სპეციალისტები ამბობენ, კარგი იქნება თუ სახელმწიფო პროგრამებში ფულად სააკრედიტო პოლიტიკა, ანუ დაფინანსების პოლიტიკა მათ საჭიროებებს მეტად მოერგება. Გამოწვევათ იყო დასახელებული მეწარმეების მიმართ მიერ სამუშაო ძალის ნაკლებობა, კვალიფიციური მუშაკების პრობლემა, თუმცა იგივე პრობლემები პრინციპში იტალიაშიც წავაწყდით, რომ მუშახელი იქაც პრობლემაა. ენობრივი ბარიერი გათქვას, რომ დაუშვათ რაღაცა უცხო ენაზე საუბარი და თუმცა ტურისტების მიერ უფრო აღნიშნული იყო დაუშვათ დივერსიფიცირებული ესა კულინარია, იმიტომ რომ ბევრი არის ვეგეტარიანელი ჩამოდის და ქართული მოგეხსენებათ ყორცი და ისეთი მნიშვნელოვანი. ანუ კარგია, რომ ჩვენ რაღაცა უფრო მასშტაბურად შევხედოთ, უფრო დივერსიფიცირებული გავხედოთ ჩვენი შეთავაზებები. Და რა ვიცი, მე მგონი რომ ძალიან დიდი პერსპექტივები გვაქვს, უბრალოდ საჭიროა სახელმწიფოს ხელშეწყობა. სახელმწიფოს ხელშეწყობა, ხო, აგროტურისტული ობიექტების მიერ კიდე დასახელდა რესურსებზე წუთობის პრობლემები. ფულად რესურსებზე, საკრედიტო რესურსებზე, ანუ კარგი იქნება თუ სახელმწიფო ამ მიმართულებითაც, მაგრამ იმედი მაქვს მას შემდეგ, რაც აგროტურიზმი განიმარტება შევაკანონმდებლობით, მოხდება მათი რეგისტრაცია და აღნუსხვა, შემდეგ შეიქმნება სახელმწიფო პროგრამები და დაფინანსება ექნებათ მათ უფრო მეტი წვდომა და დაბალ პროცენტიან საკრედიტო რესურსზე თუ საგრანტო პროგრამებზე აწარმოეს საქართველოს თუ სხვა სახელმწიფო პროგრამების მეშვეობით. დამეთანხმებით, ტურისტი სოფლად პეიზაჟებისა და ღირსშესანიშნაობებით ტკბობასთან ერთად იქაური პროდუქტების დასაგემოვნებლადაც ჩადის. ენდემური ადგილწარმოშობის ნაწარმი არის მისთვის საინტერესო და სასურველი და არა იმპორტირებული. ამიტომაც ბიომეურნეობის ხელშემწყობი სახელმწიფო პროგრამა, რომელიც ცოტა ხნის წინ გაეშვა, ცალსახად დადებითად ფასდება, თუმცა გასაკეთებელი ბევრად მეტია.
ეს ორი დარგი ერთმანეთთან გადაჯაჭვულია ნამდვილად, იმიტომ რომ როცა ტურისტი ჩამოდის და განსაკუთრებით უცხოელი ტურისტი, მისი ინტერესის სფერო არის ადგილობრივი კულტურის გაცნობა, ადგილობრივი კულინარიის, ღვინის წარმოების გაცნობა. ეს იმას ნიშნავს, რომ მათი ინტერესის სფერო არის ადგილობრივი პროდუქტი. Აინტერესებს რა არის განსხვავებული, რა შეიძლება ახალი შეიგრძნონ და შეითავსოთ. Საუბარია ბიოპროდუქტზე, იმიტომ რომ ახალი ტენდენციით ეს მასიური წარმოება არ არის იმდენად პოპულარული, გადადის უფრო აი ეს ბუტიკური, უფრო პატარა სოფლის პროდუქტზე, სოფლის ქათამი, რაც თქვენ ახსენეთ, მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ფაბრიკაში გაზრდილი ქათმებისთვის, რა თქმა უნდა, სოფლად არ მოდის ტურისტი. Მისი მთავარი ინტერესია, რომ ადგილობრივი გეოგრაფიული აი ადგილწარმოშობის პროდუქტებს რასაც ეძახიან, გასინჯოს, დააგემოვნოს და შეიგრძნოს ის. ამიტომ ეს ორი სფერო ერთმანეთთან ძალიან კავშირშია. ჩვენ სიმართლე გითხრათ, ქონია ისეთი შემთხვევა, რომ ჩადიხარ სოფლად და გთავაზობენ გაყინული ქათმისგან დამზადებულ პროდუქტს, ან დაუშვათა ცეზარის სალატს, რომელიც ტურისტისთვის ეს საინტერესო არ არის. მას აინტერესებს ქართული, ნამდვილი, იქ წარმოებული, იქ აური სოფლის კვერცხი, სოფლის ქათამი, ადგილობრივი აჯიკა, აი ყველაფერი აინტერესებს და ჩვენ ძალიან მრავალფეროვანი და მდიდარი სამზარეულო გვაქვს და შეგვიძლია ის კიდევ უფრო ღრმად ჩავიდეთ, ამოვიღოთ ის ძველი მივიწყებული ტრადიციული პროდუქტები, ბიოპროდუქტებზე დაფუძნებით და შევთავაზოთ, რაც აი ჩვენი წარმატების ის იქნება ნამდვილად გარანტორი. დიახ, ტურიზმი მულტიდისციპლინური სფეროა. გაგიკვირდებათ და აღმოჩნდა, რომ ტურისტები ხშირად აგრარულ ბაზრებში ითხოვენ სტუმრობას ერის საქმიანობის და მისი იდენტობის უკეთ დასანახად. ქართულ აგრობაზრებში უცხოელებს ხშირად უჩნდებათ კითხვა, რატომ არის დახლებზე ამდენი უცხოური ნაწარმი, როცა ჩვენ აგროწარმოებისთვის აუცილებელი ყველა პირობა გვაქვს. Turizmi ისეთი მულტიდისციპლინური სფეროა, რომელიც მოიცავს ძალიან ბევრ სხვადასხვა მიმართულებებს. Მაგრამ მე პირადად მას უყურებ, როგორც კულტურის პოპულარიზაციის, ერის პოპულარიზაციის ერთ-ერთ მნიშვნელოვან კომპონენტს, რომელშიც ძალიან კარგად ჩანს ქვეყნის ეკონომიკა, ქვეყნის პოლიტიკა, ქვეყნის სოფლის მეურნეობა, ქვეყნის ისტორია, ეთნოგრაფია და ზოგადად ერის კულტურა. აი მაგალითად ტურისტები ძალიან ხშირად ითხოვენ, რომ საკოლმეურნეო ბაზარში წაიყვანო. შეიძლება პროგრამაში არც გაქვს, მაგრამ თვითონ სურვილი აქვს. Და იმის მიხედვით აფასებენ ქვეყნის ეკონომიკას და სოფლის მეურნეობას, იმიტომ რომ მე თვითონ უამრავი кейსი მაქვს ამასთან დაკავშირებით, რატომ შემოდის თქვენთან ამდენი კარტოფილი, ამდენი ბოსტნეული გარედან, როდესაც თქვენ უამრავი მიწა გაქვთ, საოცარი მრავალფეროვნება გაქვთ ნიადაგების. საქართველოს რამდენიმე ტიპის მრავალფეროვანი ნიადაგი აქვს, რომელსაც დაცვა და გაფრთხილება სჭირდება. სწორედ ასე ებმის აგროტურიზმი ეკოტურიზმს. გარემოს დაცვითი ნორმების სწავლა კი საბავშვო ბაღიდან უნდა იწყებოდეს. ზოგიერთ ქვეყანას 2-3 ტიპის ნიადაგის მეტი არ აქვს და ჩვენ ქვეყანას რამდენიმე აქვს. ანუ ყველა რეგიონს შეიძლება ჰქონდეს თავი რამდენიმე სხვადასხვა სახის ნიადაგი. ეს უდიდესი ბუნებრივი სიმდიდრე არის, ღვთის თუ განგების საჩუქარია, ხო? რომელსაც სჭირდება გაფრთხილება. აქედან ბმაში გადავდივართ ეკოლოგიურ ტურიზმში, ხო? ანუ ეს დაუშვათ აგროტურიზმსაც ემეზობლება, ასე ვთქვი, ენათესავება ძალიან ახლო ურთიერთობაში. ხო, და აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის, დაუშვათ, როგორ ვაბინძურებთ ჩვენ აქედან გამომდინარე გარემოს, როგორ ვუვლით ფლორას, ფაუნას, ხო? და ამის ცნობიერების ამაღლება. აგროტურისტი ყოველთვის ინტერესდება რა ნაწარმს აწვდიან. იმისთვის რომ მაგალითად ქართული რძე დააგემოვნოს ან ქართული ყველის გემო შეიგრძნოს, ეს პროდუქტი ქართული ჯიშის ცხოველმა უნდა მოგცეს. ადგილობრივი ჯიშის ძროხას კი სჭირდება ქართული ხორბალი, ადგილობრივი წარმოების სილოსი, სოიო და ბოლოსდაბოლოს საძოვარი.
Akedan ki isev agrogaremoshi, anu ekologiashi gadavedit. Rats turizmshi ekoturizmis sakhiti tarkvneba. Gastroturisti ari qvelaze chqiani turisti. Food turist sheileva nedleulia interesebdes da kulinariuls davshat kerzi rogor ketdeba, magram gastroturist qvelaperi interesebs istoria, etnografia, food nedleuli, sakvebi, magram nedleulze qovltvis kitkhulobs es chqiani turisti. Anu sheni endemuri zroha, endemuri zroha ro iqos, kho davshatis tsiteli kalkhuri zroha, anu qaratskhelias jishi zroha, an tushuri tskhvari, kho sasauli jishebi, an kolkhuri tskhvari, an megruli tkha, kho mas kho sjirdeba sadzourebi. Kho mas kho sjirdeba anu tsqali, imitoro tsqali da is balaghi romelsats is tsovs ganapirobebs mis teksturas shemdeg rodesats is chven magidarsdan mogvak ratom ari განსაკუთრებული მნიშვნელობის და დარეგისტრირებული ადგილწარმოშობის პროდუქტად მაგალითად წყალტუბოს ქინძი განაქინძი აქეთ არ მოდის მთელი თბილისის ბაზრები მიაქხოვს მარნეულის ქინძს იქ არის განსაკუთრებული ნიადაგი განსაკუთრებული წყალი განსაკუთრებული ბუნება ანუ ფლორა ფაუნა გეოგრაფია ეს ყველაფერი ქმნის გასტროტურისტისთვის ხელმისაწვდომ ყველაფერი იმას რასაც ჩვენ წინი წინაპარი მოიაზრებდა ჩვენ წინაპრებს ხომ მოყავდათ სელი კანაფი სიმინდი მაგრამ ასვენებდნენ იმ მიწას და არაფერი არ შეკონდათ სპეციალური სამარხები იყო ნაკელის სამარხები სპეციალური შესაწამლი ასე ვთქვათ ვაზისთვის მაგალითად ჭინჭარს წყალში ალბობდნენ დუღილის პროცესს გადიოდა და იმით იწამლებოდა ვენახიც და ბოსტნეულიც და რა ვიცი პომიდრების მთელი ხანები ეკოლოგიურად სუფთა მაგრამ დღეს პესტიციდებით არის გაჯერებული იმიტომ რომ ჩქარა მოვიდეს მალე მოვიდეს სამწუხაროდ ამიტომაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტურიზმის ყველა მიმართულებისთვის უდიდესი მნიშვნელობა აქვს აი ამ ეკოლოგიური სისტემის გაფრთხილებას და დაცვას Amit agrosiahlebi dasrulebulia. Agrarul da ecogaremoze, agrarul economicaze, armatebul agrobiznes istoriebze, municipalul organitarebaze, zogadet regionebis chorebaze, da mat problemebze, a sebe, schoabe ursa intereso temaze. Ჩვენ რეგულარულად ქთავაზ opt masalebs, videos, audios, da statiebis sahet, ჩვენს Facebook-urze agrosiahlebi. Moiconet da gamoiceret, ჩვენი socialuri kseli, mogzebnet da gahtit, ჩვენი მიმდევრები Instagram-zec, da gamoguiceret YouTube-zec. Ჩვენი გადაცემის ნახვა კი შეგძლიათ როგორც აგროგარემოტევისა და მაუწყებელთა ალიანსის წევრი რეგიონული მაუწყებლების ეთერებით, აგრეთვე ვებგვერდზე აგროგარემოჯი. ერთი კვირით გამშვიდობებით. Ჩვენი სოფლიდან 18 ადამიანი გასული ემიგრაციაში, აქედან 5 ოჯახი მთლიანად არის წასული. მათ მოუწიათ ეკონომიკური მდგომარეობის გამო ოჯახების დატოვება. Თუ სამუშაოა, მაგალითად, არ არის ხელშეწყობა ტრანსპორტის მხრიდან, არ არის ისეთი მოქნილი გრაფიკი, რომ ტრანსპორტით ქალაქამდე ჩახვიდე, იმუშაო და შემდეგ უკან დაბრუნდე. Ალბათ ეს უფრო გამომწვევია ეს იმისა, რომ მეუღლე იძულებული გახდა უკვე მეხუთე წელია ემიგრაციაში. Როცა მარტო ხარ ორ ბავშვთან გიჭირს ბავშვების ყურადღების მიმქცევი გჭირდება თუნდაც ეხა პატარას ფილტვების ანთება ჰქონდა და ღამის 11 საათზე მომიწია მანქანის მოძებნა რომ სამადყოფოში წამეყვანა ეს ყველაფერი ყოველდღიური რაც არის გადაწყვეტილებების მიღება პრობლემების მოგვარება მარტოს გიწევს ამ ყველაფრის გაკეთება სოფელში ძირითადად ახალგაზრდობა აღარ არის ახალგაზრდები რომლებიც სკოლას ამთავრებენ და ქალაქში სასწავლებლად მიდიან უკან აღარ ბრუნდებიან სოფელში უნდა მოხდეს იმ სერვისების დანერგვა რასაც ქალაქში იღებენ უნდა მოხდეს გლეხების ხელშეწყობა თუნდაც მათი მოსავლის რეალიზება რომ მთავრობამ შეუწყოს ხელი რომ მოსავალი რეალიზება გაუკეთონ რადგან მოყვანილი მოსავალი ძირითადად უფუჭდება ნაკლებად მისდევს სოფელში უკვე მესაქონლეობას მოსახლეობა იმიტომ რომ ძირითადი საძოვრები რომელიც სოფელს ეკუთვნოდა რუსებს აქვთ მიტაცებული და როდესაც ძროხა გაკყავს შეიძლება რუსი გადმოვიდეს და გითხრას საზღვარი დაარღვიე და ამისთვის გაგიტაცოს
politicosobim xolot inasar ce unu tădian, umet esobam artici suinari deputate. Da art sunahiet toalit. Mitumet esa ocupatio xastam de bare soplebici, ese art politicosobi taurubist aurmat genlebi, titkmis arau inar tădis. Art certcelar copilan tundat bazis sana xawat. Xaudi rom chamo videnen, chem saxiram dini mikoira. Iți xoronda zust admiuhtebian sopel zra problema ox rasch irde bade rasach iroe baro sopelshi gag etdes. Ese vigat iz gad mutse mulidamona qoliam bit arari segriaduili rom aghiquad gaigoda iz problema muaguaro. Ak adgilze unat xorobde ro tundat iz transport iz problema dilit tsxrasadze ro samsakhuri geqeba da atsadze samsakhurshi una iqaro veranairad ver moxtebi. Samsakhurshi ro shen amistvis zamtarshi tund dat carșit, imaș situaș 3 km una gaiar europirul autobus miustro da gahuite. Es mi mgoni uk zalian didi problema da es tu ar gaigo da tviton tu ar gaiar qovel dge is gza 3 km pehit, amas ver mogiguarebs. Es kedeli chemi dakhatulia, romelits davkhate, rotsa rusuli kanoni miiges, ragatsnairat chemi es protesti gamomesakhada, zustat es eurokavshiri da es okupatsio martukhlarti miwakhate, rom rusuli kanoni gameprotestebina. Erti tsulilebis shetana ro shemezlos shevitandi ganatlebashi, radgan ganatlebuli taoba zusta dashenebs im gzlier kveqanas, romelits dges gvchirdeba ro kkondes sakartveloshi. Me ar maqs shesadzlebloba, chems 1 tselisa da 3 tvis shultan ertad, chems kalakshi usaptkhod gadavadgildebode. Kutaisis titkmis qela ubanshi sheudzlebelia etlit usaptkhod da uqvetad gadaadgileba, imitom rom savali natilebi aris okupirebuli mankanebis mier. Chemi problema araferia. Dar mă შემიძლია რომ ხელში ავიყვანო ბავშვი და ხელით გადავადგილდე, მაგრამ არ დაგვაუწყდეს რომ ქალაქში გადაადგილდებიან ეტლით მოსარგებლები, ვისაც ეტლი ერთადერთი ინსტრუმენტი არის გადაადგილების, ერთადერთი საშუალება და მათთვის გამოდის რომ ეს არის განაჩენი. Ეს პრობლემა არ იარსებებდა, პარკირება რომ არ იყოს ქაოსური და ფაქტობრივად უმართავი ქალაქში. Kutaisis ert-ertsi qvelaze mtsvave problema aris saniaghre sistemebis gaumartaoba. Mozvelebuli standardebit aris gamartuli, arastorad xteba mati eksploatatsia da es itsvevs iset problemebs khalakis mosakhleobistvis, rogorits aris magalitad chota ukhvi tsvimianobis dros ეზოში პირველ სართულზე sardapshi shevardnili tsvima, romelits am adamianebis sakhlebs azianebs. Romelits azenebs tehnikas avejs. Miusafari ძაღლები ძალიან ჭარბად არიან ჩვენს ქალაქში. ძაღლები გადაადგილდებიან ქაოტურად ქალაქის ქუჩებში. Გვაქვს თავშესაფარი. ამისათვის გამოყოფილი არის ბიუჯეტიდან სახსრები, თუმცა რეალურად არ ხდება პრობლემის მოგვარება. Ხდება უკონტროლო ზრდა მიუსაფარი ძაღლების. Მე როგორც ამ ქვეყნის რიგითი მოქალაქე, ჩვენს პოლიტიკოსებს ვეტყოდი, რომ ყოველი გადაწყვეტილების მიღებისას ახსოვდეთ, რომ ისინიც ამ ქვეყანაში ჩვენთან ერთად დაბერდებიან. ეს სოფელი მარადიდია. Gesedis, mșeneblobis, șendec, ac, moirua, infrastructura. Am soplis, schoureba, taudarina, da, avem. Zebi, o da, betone, buli, da, ce vole privit, ahla esc zebi, cahta, sahipato, am rogor, tak, pide, romes, unda, ce mogobiliko, arsa, ce mogobili, alaris, esaris, sahipato, patarabau, ce vistuis, vedam, ma schoureble, vistuis, da, sakon, vistuis. Mindurebis shesqidvis mere sakoneli darcha sazovrebis gareshe am hesis mshenebobis gamo datbors arealshi mokhva sasaplaoebi chemi tsinaprebis da chemi qvela akhloblebis am soplis kidev erti problema rom daiqo migratsia es soplidan gadis ra akhalgazdoba desis
doner, roca care deu moi mate, upromete sineste ikneba, da, izulebuli gahteba, zogieti, matla, matchovre veli sitsava, da, sopeli samato și deva sahari dalci. Cine ar ce ne vzeu? Tovdit politicoseps. Rom, gaetualis cine vinat, cvenis, sopeli, kinatis temi, rocopilico, magantian, zonaș. Da, dremde, ihilaven, otriceli gavida, arșeunebi roam, gazapulis merzhlebit, mocigic de bian, acigic de bian, da, merega prin de bian. O să bebi tovot. Da, hrobit, vela, politicul partis, programa, scatsnobili var, a cararis la cuia isro, is sada, sada, da, is sad. Tot vela sa, gaitualis cinos, Sopel Maradis Matshovre bile bis sahelit sau grob, mardo chemze arcteba, chem smier chamotlili estemebi, canihidos, ipicros mainz, da tu vinimes, la meșekit hobi darceba, tu es araris ase, mobzandes, bisau brot, da uprometi ganalizos, da șeileba uprometi sudi temat aibos akeda. În soplistvis, ყველაზე დიდ პრობლემას წარმოადგენს წყალი, რომელიც ყველა მაცხოვრებლისთვის არის მთავარი პრობლემა. Ისეთი მონატრებული ვართ, რომ დაზოგვის და ეკონომიის გარეშე წყალი დავხარჯოთ, მოვითხოვეთ, რომ შემოვიდეს ცისტერნა, 10 ტონა წყალი, რა ჩვენამდე ვერ მოაღწია. Ღმერთს დიდება და უფალს მადლობა, გაწვით. Gazimta da amit șeipso cisternebi. Gwaqs ჭები, მაგრამ ჭებიც პროტესტს გვიცხადებენ. Შრება. Უნდა ვიხმაროთ ძალიან ეკონომიურად, რომ დასალევი წყალი გქონდეს. Ჩემ უბანს არა აქვს გზა, რომელიც არა მარტო ამ უბნის გზა არის. Არის ორი სამი სოფლის დამაკავშირებელი გზა, არ მოწესრიგდა. Ჩვენი სოფლის ძირითადი შემოსავალი, რაზედაც დამოკიდებულია ძირითადად მოსახლეობა არის თხილი. Რასაც ვახერხებთ, რომ ბაღებიდან შემოვიტანოთ, მერე უკვე პრობლემა არის მისი რეალიზაცია. Სოფელში არის ინტერნეტი, მაგრამ ეგეც ჩვენი სოფლის და ჩემი უბნის უბედურებად რჩება, არ ხერხდება ინტერნეტის შემოყვანა. Ramodenim erti 200-300 metri dashorebuli vart bolo ojaqs, sadats tavrdeba internetis bolo tserpili. Vitkhovt mimmartet ubanshi qvaps akhalgazrdoba, momavali taoba da ara marto momavali taoba, 64 tslis khali var, magram cirdeba interneti. 21 saukunia. Zalian bevjel daufikrebul var. Მიუხედავად ჩემი ასაკისა, რაც სიცოცხლის ბოლო წლები დამრჩა. Აი ახლა მაინც, როგორ ქვეყანაში ვიცხოვრებ. Პირველ რიგში ვინატრებ ერთიან საქართველოს, ყველა ემიგრანტი რო დაუბრუნდეს მის სახლკარს. Ამავდროულად, აუცილებელია ცვლილებები. Კურსი, რომელიც უნდა დაადგეს ევროპის გზას.